ინვესტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში. დღეს თბილისის იუსტიციის სახლმა უმასპინძლა ჩეხეთის და მოლდავეთის დელეგაციას და ასევე მედიის წარმომადგენლებს. მათ დეტალურად გავაცანით და დავათვალიერებდით იუსტიციის სახლი, გაეცნეთ როგორ მიმდინარეობს მოსახურების პროცესი და ზოგადად როგორ ხდება 300 მეტი სერვისის ერთ სივრცეში მიწოდება საკმაოდ სწრაფად და კომფორტულად. ასევე დღეს ჩვენ ჰქონდა შეხვედრა და ვისაუბრეთ თუ როგორ მოხდა კორუფციის დამარცხება სახელმწიფო სექტორში, კერძოდ სერვისის მიწოდებაში, თუ რა მდგომარეობა იყო 8 წლის წინ და რა მდგომარეობა გვაქვს დღეს და აი ამის ნათელი მაგალითი არის იუსტიციის სახლი. Რა სიახლეები გეგმება თქვენს? იუსტიციის სახლში ზოგადად იგეგმება უახლოესის მომავალში დამატებითი ახალი სერვისების დამატება და სულ მალე მოხმარებლებისათვის ხელმისაწვდომი იქნება Just Drive-ის სერვისი, სადაც მოხმარებელს საშუალება ექნება მანქანით მივიდეს იუსტიციის სახლის ფანჯერასთან და მიიღოს მზა დოკუმენტი. და შთამბეჭდავია ჩვენთვის იუსტიციის სახლში ვიზიტი და იმისი ნახვა, რომ ამდენი სერვისის მიღება მოქალაქეებს შეუძლიათ ერთ შენობაში ასეთი ორგანიზებული სახით. Da, nu ეს რა თქმა უნდა ყველა მოქალაქისათვის ძალიან აქტუალური ადგილია, ვინაიდან ყველა სჭირდება სწორედ აი ამ სამოქალაქო აქტების რეგისტრაცია, რომლებიც ხორციელდება ამ ესე იგი სამსახურში, იუსტიციის სახლში და განსაკუთრებით კი იმ მათთვის, ანუ ჩვენთვის არის საინტერესო, ვინც დაკავებული ვართ ანტიკორუფციულ საკითხებზე მუშაობით, ვინაიდან ეს წარმოადგენს ძალიან თვალსაჩინო მაგალითს იმისა, რომ კორუფციის აღმოფხვრა როგორ არის შესაძლებელი. აიღეთ პასპორტი, პირადობის, დაბადების და ქორწინების მოწმობები. მიიღეთ მოქალაქეობა, დაარეგისტრირეთ ქონება თუ ბიზნესი. ისარგებლეთ დასრულებისა და ნოტარიუსთა პალატის სერვისი. გაეცანით მუდმივად განახლებათ სტატისტიკასა და საინტერესო ფაქტებს. მიიღეთ პასუხი თქვენთვის აქტუალურ კითხვებზე საიტის გიდისგან 24 საათის განმავლობაში. www.house.gov.gr. იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში.